Hey, მოგესალმებით ყველას, მიხეილი თქვენთან ერთად და ჩემი არქია YouTube-ზე მიხეილ HD. შემოგვერთით, გააკეთეთ subscribe-ი და თქვენ აღარ გამოტოვებთ ახალ საინტერესო გაკვეთილებს. დღეს მე მინდა წარმოგიდგინოთ, შემოგთავაზოთ ერთი ესეთი საინტერესო გაკვეთილი, როგორ გავაკეთოთ აი ესეთი მოძრაობის სიჩქარის ეფექტი. საწყისი სურათი გქონდა აი ესეთი, ჩაოლებრივი სტატიკური სურათი, სადაც მანქანა უბრალოდ დგას და ჩვენ გავაკეთოთ აი ესეთი მოძრავი თითქოს და ის დიდი სიჩქარით მოემართება ჩვენსკენ. მოდით დავხუროთ ეს ჩვენი ნამუშევარი და დავიწყოთ ახლიდან. გვაქვს აი ესეთი სტატიკური სურათი და გადავაქციოთ აი ამ სტატიკური სურათიდან მოძრავი, ანუ მანქანის შემთხვევაში ესეთი სიჩქარის მაგვარი ეფექტი. თქვენ ასევე შეგიძლიათ თქვენსავე სურათზე, სადაც თქვათ სირბილში გაქვთ სურათი გადაღებული მოძრაობის დროს, იგივე ეფექტი დაამატოთ და გამოგივიდეთ ძალიან საინტერესო და ლამაზი სურათი. მოდით დავიწყოთ. პირველ რიგში ჩვენ გვესაჭიროება აი ამ მანქანის ამოჭრა ფონიდან და გავაკეთოთ ის შემდეგნაირად. ავირჩიოთ აი ეს ინსტრუმენტი, Quick Selection Tool-ი, აი ესე, და დავიწყოთ აი ამ ობიექტის, ჩვენ შემთხვევაში მანქანის მონიშნო. მოდით აი ესე გადავატაროთ, მოუნიშნოთ. აი ესე. სარკეებიც არ გამოგვრჩეს. და აი ეს არასწორად მონიშნული ადგილები, ზედმეტად მონიშნული ადგილები Alt კლავიშის თითის გაჩერებით აი ესე გადავატაროთ და ჩავაქროთ. აი ესე. აქაც შეგვიძლია გავაქროთ, ოდნა, აი აქაც და აი აქაც. მანქანა მონიშნული გვაქვს და მოდი თავირჩიოთ აი ეს Refine Edge ფუნქცია. დავაჭიროთ და გამოაგდო ესეთი მენიუ ფუნქციების, მანქანა უკვე ამოგვიჭრა და ეხლა ჩვენ გვინდა გავაკეთოთ ესეთი რამ. სურათი როგორც იყო დავტოვოთ ისევე და ეს მანქანა გამოვიტანოთ ცალკე ლეიერად. მონთოდნავ ეს გავასწოროთ შეძლების დაგვარად. აი ესე, მოჭრილი რომ არ დაეტყოს, ჩაურთოთ აი ეს ტიკი, ანუ მოუნიშნოთ აი ეს ფუნქცია და მიუთითოთ აი ეს New Layer with Layer Mask და ის ჩვენ ამოგუჭრის მანქანას, დაგვიდებს ცალკე ლეიერად და დაგვიტოვებს სურათსაც ასევე ცალკე ლეიერად, ანუ დაგვრჩება ორი ლეიერი, ცალკე მანქანა და ცალკე მთლიანი სურათი მანქანასთან ერთად. მიიცეთ OK, აი ესე და შეხედეთ აი აქ გვაქვს უკვე მთლიანი საწყისი სურათი და აი აქ გვაქვს უკვე მასკით ამოჭრილი მხოლოდ მანქანა. ახლა გავაკეთოთ შემდეგი რამ. გადავიდეთ აი ამ ფონის ლეიერზე, ანუ ბექგრაუნდზე. შევიდეთ ფილტრ ეფექტში, გადავიდეთ blur მენიუში და ავირჩიოთ აი ეს radial blur-ი. გამოგვიტანა აი ესეთი მენიუ. აუცილებლად თუ თქვენთან გადართულია ეს ფუნქციები, არეულია, გადავიდეთ zoom blur-ზე, მიიცეთ კარგი ხარისხი, რა თქმა უნდა, და აი აქ დაახლოებით ესე ვიზუალურად წარმოვიდგინეთ, რომ აი ეს შუა ხაზი არის ჩვენი ჰორიზონტი, ანუ აი ეს ადგილი, და შეურჩიოთ
როგორ გვინდა გავთხაბნოთ აი ეს მოძრაობის ეფექტი. ჩვენ შემთხვევაში ჰორიზონტი დაახლოებით შუაშია, მოდით შუაზე ოდნავ მაღლა შეიძლება დავაყენოთ, აი ესე. და ავირჩიოთ უკვე აი ეს გათხაბნის სიხშირე, ანუ რამდენად გვინდა რომ გაითხაბნოს აქ გამოსახულება. რაც უფრო მეტად გავაკეთებთ, მოუმატებთ აი ამას, მით უფრო ჩქარი ეფექტი გამოგვივა. მოდით არ მოგვივიდეს ძალიან ბევრი და დაახლოებით აი ესეთი სიხშირი თავიღოთ. თუ არ მოგვეწონება, შეგვიძლია ისევ თავიდან გავაკეთოთ. მიიცეთ ოკეი და შევხედოთ რა გამოგვივა. აი გათხაბნა ეფექტი მოგცა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ბევრია. მოდით თავიდან ცადოთ ოდნავ ნაკლები ზომა ავირჩიოთ. გავუკეთოთ Ctrl Z, undo, ან შევიდეთ აი აქ ისტორიაში და დავაბრუნოთ ერთით უკან. შევიდეთ ისე ფილტრში, ავირჩიოთ ბლარი, ავირჩიოთ Radial ბლარი და მოდით დავაკლოთ ოდნავ გათხოვნის სიხშირე. მიცეთ OK-ის. Oops, ჩვენ ახლა მანქანა გქონდა მონიშნული. გადავიდეთ ისე background-ზე, ავირჩიოთ ფილტრი, ბლარი და radial ბლარი. დავაკლოთ აი ესე ეფექტი და მიცეთ OK. აი ეს გაცილებით ლამაზი გამოგვივიდა. ძალიან საინტერესოა, მანქანა უკვე მოვიდა როგორც თქვენ ისე სიჩქარის რეჟიმზე, მოძრაობის რეჟიმშია და პრინციპში შეგვიძლია თქვათ, რომ ეს პოსტერათაც გამოგვადგება. სულ ეს იყო ჩვენი ეფექტი. მოდით შევეცადოთ გავამკვეთროთ უფრო ფერები. ავირჩიოთ Ctrl U კლავიატურაზე, ან შეგვიძლია შევიდეთ Image-ში, Adjustment-ში და Hue Saturation-ი. მოუმატოთ ოდნავ აი ესე ფერთა რაოდენობა, აი ესე. მიცეთ OK. ახლა გადავიდეთ მანქანის ლეიერზე, გავაკეთოთ იგივე, აი ესე. მიცეთ ახაც OK და გამოგვივიდა ძალიან ძალიან ლამაზი ეფექტი. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენთან ერთად იყო მიხეილი, მიხეილ HD-ა ჩემი არხი YouTube-ზე. შემოგვირთით, გააზიარეთ, გაუზიარეთ მეგობრებსაც, გააკეთეთ subscribe და თქვენ აღარ გამოგრჩებათ მორიგი საინტერესო გაკვეთილები. დროებით გემშვიდობებით, კარგად.